შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქართველოს ბანკის დაყაჩაღების საქმე გახსნა. გამოძიების მიხედვით ნიღბიანი ბრალდებული თბილისში ბაზალეთის ქუჩაზე საქართველოს ბანკის ექსპრეს ფილიალს თავს დაესხა. ცეცხლსასროლი იარაღის მუქარით სანხა გაიტაცა და მიმალვა სცადა. ბრალდებულმა სამართალდამცველებს შეერაღებული წინააღმდეგობა გაუწია და ცეცხლი გაუხსნა. შემდეგ კი მაკაროვის სისტემის მაყუჩიანი პისტოლეტი და ჩანთა, რომელშიც ბანკიდან გატაცებული თანხა იდო, ქუჩაში გადააგდო. ორმხრივი სროლის შედეგად არავინ დაშავებულა.